თუ არ გაქვს უფლება, არ შეგიძლია მოითხოვო SSN ნომერი, მაგრამ გჭირდება ბინის ქირაობისთვის, ანგარიშის გასახსნელად გადასახადებისთვის არსებობს ალტერნატივა ITIN ნომერი. ITIN-ი ეს არის Individual Taxpayer Identification Number, გადასახდელის გადამხდელის ინდივიდუალური ნომერი, თუ არ გაქვს SSN-ი. ITIN-ი შეიძლება მიიღოს მან, ვინც ამერიკის ტერიტორიაზე იმყოფება ვიზით, მაგრამ არ აქვს SSN ნომერი. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი ადამიანი მუშაობს ქეშზე, ანუ არალეგალურად, ისინი მაინც იღებენ ITIN ნომერს, რათა გადაიხადონ გადასახადები. ამით ისინი აჩვენებენ, რომ არიან პასუხისმგებლიანები, ქმნიან საგადასახადო ისტორიას, რაც შემდგომისთვის მათ ეხმარებათ აიღონ საბუთები, გახსნან საბანკო ანგარიში, იქირაონ ბინა და ბევრი სხვა. ITIN-ი არ გაძლევს უფლებას იმუშაო, მაგრამ გაძლევს უფლებას იცხოვრო ლეგალურად და გქონდეს მწყობრში ფინანსები, რაც მომავალში ძალიან გამოგადგება. თუ გაინტერესებს, როგორ მოითხოვო ITIN-ი, დამიტოვე კომენტარი და გამოგიგზავნი ჩეკლისტს.